ზოგადად რთულია საქართველოში მშობლობა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვის მშობლობა განსაკუთრებით. Უამრავ გამოწვევასთან გიწევს შეჯახება და უამრავ სირთულესთან. Ივიწყებ საკუთარ თავს და ცხოვრობ ამ ბავშვის ცხოვრებით. Გიწევს მისი გადარჩენისთვის ბრძოლა, მისი ყოველდღიურობისთვის ბრძოლა. Ძალიან მტკიცენების ყოფა და მტკიცე ხასიათი ჭირდება, რომ ამ რთულ გზას გაუძლო და ღირსეულად აგრძელებდე და ღირსეულ მომავალს უქმნიდე საკუთარ შვილს. Შენი სახელი და გვარი, მე ვარ მარი აბაშიძე. Сад სწავლობ. Мариამი სწავლობს ქუთაისში და წელს ამთავრებს. ბათუმში მე აპირებს სწავლის გაგრძელებას. Разве უნდა ისწავლოს შენ ბათუმში? ისი პროფესია კიდე მიიღ. Აა, უნდა რომ დიზაინერი გახდეს მარიამი. Тия. კი, ძალიან უყვარს მეგობრები. Ჩვენ როდესაც ეს ბაღისთვის ვემზადებოდით, სამწუხაროდ ბათუმში არ აღმოჩნდა არც ერთი ბაღი მზად იმისთვის, რომ სმენის არ მქონე ბავშვისთვის ის საჭიროებები გაეთვალისწინებია და ის გარემო შეექმნა, სადაც ჩემი შვილი ივლიდა. Ჩვენ დავიწყეთ ინტეგრირებული ჯგუფისთვის ბრძოლა ბათუმში, რომ გახსნილიყო და ხუთი წლისების შევაღწიეთ საბავშვო ბაღში. სკოლაში დაგვყვა მომზადებელი გარემო, როგორც ბევრგან ჩვენს ქალაქში და ზოგადად ჩვენს ქვეყანაში. Ეს არ იყო სრულყოფილი სწავლება მარისთვის. Კი, იყო ეს რაღაც ურთიერთობების დონეზე ჩამოყალიბება, ბავშვებთან მეგობრების შესწავლა და ყოველმისი ყოველდღიურობა გახდა სკოლა და უყვარდა ძალიან, მაგრამ სწავლა განათლება სულ სხვა რამის მოითხოვდა და გავხდით იძულებული უკვე, რომ მეხუთე კლასიდან გადავსული იყავით ჩვენი ქალაქიდან შორს ქუთაისის სპეცსკოლაში. უკვე 5 წელი ისწავლა და წელს ამთავრებს მე-9 კლასს. შემდეგ იყო ტრანსპორტთან დაკავშირებით პრობლემები, ძალიან ისტორიული დღეები ჰქონდა, ასე ვთქვათ, და მთელი ციგნაკი მაქვს მოკლედ ჩანახატებით ჩვენი მგზავრობა ბათუმიდან ქუთაისამდე. Დღეს ღმილით ვიხსენებ ამ ყველაფერს, მაგრამ ძალიან რთული გზა იყო ეს. Და მე ვეტყვი ყველა დედებს, თუ რამის შანსი არსებობს, რომ მათ შვილმა არ გავიდნენ ოჯახიდან შორს, მათი ქალაქიდან შორს, იბრძოლონ იმისთვის, რომ სპეცსკოლაში ბავშვები არ გაუშვან. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდად ვარ კმაყოფილი მე ამ სკოლის, ამ პედაგოგების იმ თბილი გარემოსი, ბავშვი მაინც უნდა იყოს დედასთან ოჯახში, თავის ქალაქში და აქვს ამის უფლება, რომ თავის ქალაქში იღებდეს სრულყოფილ განათლებას. ხანგრძლივი ვიზიტი ჰქონდა მარიამს, თითქმის სადღაც 25 დღე დავყავით და მერვე პალატაში ვიყავით და სადილის ჩამოტარების დრო იყო და მარიამს ძალიან უყვარდა მარწყვის წვენი და განყოფილების გამგე, ასე რომ ვთქვათ, ქალბატონი ძალიან საყვარელი და ძალიან პროფესიული ექიმია, მაგრამ მესმის რომ იძახის მერვე კაბინეტში რომ მუნჯი ბავშვია, იმას შეუტანეთ, რა ძალიან გთხოვთ, უყვარს ეს წვენი და მე გავიყინე. Უთხარი რომ ძალიან გთხოვთ საღამოს, ვინც შეძლებს მეტ პერსონალი, 9:00 საათით მინდოდა მათთან გასაუბრება და არ დაიზარეს და პირიქით ბოდიშებიც მომიხადა და ვიცი რომ დღეს ეს ქალბატონი ცდილობს რომ ამ კუთხის თავისი განყოფილება იყოს მეტად ინფორმირებული. ეხლა ხანს დავიწყე ბათუმის დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრში მუშაობა, ჩემს არაჩვეულებრივ გამოცდილ და ძლიერ გუნდთან ერთად მიხარია და საშუალება მომეცა რომ თქვენი ეთერის საშუალებით მადლობა ვუთხრა ამ გუნდს და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ჯანსაღი სერვისები შეიქმნას, სერვისები, რომელიც მათი დამოუკიდებელი ცხოვრების ხარის აამაღლებს და ხელ შეუწყობს. დიდი მადლობა, გადაცემა რომ მოამზადეთ. გვიყვარხართ, გვიყვარხართ.